გადახედვა სჭირდება პანთეონის სტატუსს. არ გულისხმობ ცხადია ბარათაშვილ ტატოს. არც აკაკის, ილიას, გოგლას, დავითს, ვაჟას. მით უმეტეს იმ ერთ ღმერთს, პოეზიის მარშალს. პანთეონში ვიცით ჩვენ ხალხი ვისთან დადის. გადახედვა სჭირდება. ამიტომაც სტატუს. ჩაყოლა ჯობია ჩათრევას. ცხრა წყარო ჯობია შადრევანს. 100 წლის სიცოცხლე 20-ას. სიკვდილი ყოველთვის ადრეა. შეხედე რა კარგი კადრია, მთვარეა და მთვარე ბადრია. იყავი უცქირი ამ თვარეს. სიკვდილი ყოველთვის ადრეა. სამოც წელზე მეტია, რაც შხამის წვეთოვანი მიდგას. რაც მართალი მართალია, მიკვირს სული როგორ მიდგას. ბეც ეს უნდა ჩართული ვარ მის უხილავ აპარატზე. ვწუხარ, არა ინტერესებთ ეს ჩვენს ქართულ პაპარაცებს. შუბლი ჩემი, ლოყა ჩემი, მიტომ ჰგავს ასე მიტკალს. 60 წელზე მეტია, რაც ცრემლის წვეთოვანი მიდგას. 100 ბიჭი გაჩენილა გუშინ. ვხედავ ბოლოს და ბოლოს. საქართველოს იზეპირებს გამრავლების დაბულას. ერთ დღეს ასე ბევრი გოგო ჯერ არ დაბადებულა. საქართველოს იზეპირებს გამრავლების ტაბულას. წვანან ხელფეხ გაკრულები ტირიან დიდებულად. იზეპირებს საქართველო გამრავლების ტაბულას. თავისუფალ სიყვარულებს აეხსნება ტაბურა. უფრო კარგად შევისწავლოთ გამრავლების ტაბულა. მტრის ხელმა და მტრის სურვილმა რაც გააუდაბურა, სიყვარულმა უნდა იხსნას გამრავლების ტაბულა. თუმცა თამარის საქართველო ჯერ არ აღმატებულა. წავაჭარბებთ ასე იცის გამრავლების ტაბულამ.